1918 წელს, როდესაც მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, რა, თავდაპირველად. ეს მოხდა იმიტომ რეალურად, რომ პირველი მსოფლიო ომის შედეგად რუსეთი დაიშალა და უკვე 1918 წლის 22 აპრილს გამოცხადდა ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკა, ანუ დამოუკიდებელი გაერთიანება. და საქართველოს და ამიერკავკასიას დაუდგა ძნელი დრო, იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ, რომ პირველი მსოფლიო ომი იყო და თურქეთმა ისარგებლა იმითი, რომ რუსეთის ამიერკავკასიის ფრონტი მოიშალა, მიიწევდა წინ და იპყრობდა ახალ ტერიტორიებს და 1918 წლის ფაქტობრივად უკვე მარტისთვის შემოვიდა ამიერკავკასიის ტერიტორიაზე. ქართველებმა ამ შემთხვევაში მიმართეს გერმანელებს და გერმანელებმა მართლაც დაეხმარნენ, მაგრამ დახმარების სანაცვლოდ მოითხოვეს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება. იმიტომ რომ ბათუმის სამშვიდობო კონფერენციაზე, რომელიც იყო მაის-ივნისში 1918 წელს, არა, ესე იგი ფონ ლოსოვი იყო გენერალი და გერმანიის წარმომადგენელი ბათუმის კონფერენციაზე, პირდაპირ მოსთხოვა, რომ საქართველო უნდა გამოცხადოს დამოუკიდებლობა, ჩვენ შეიძლება ჰქონდეს ურთიერთობა და დახმარება გაუწიოთ მხოლოდ დამოუკიდებელ საერთაშორისო სუბიექტს. და შესაბამისად ესე მოხდა კიდევაც. ქართველებმა გამოაცხადეს დამოუკიდებლობა, გერმანელები შემოვიდნენ, გააჩერეს თურქების, ესე იგი, იერიში და შესაბამისად მოხდა მდგომარეობის დროებითი კონსოლიდაცია და საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის შექმნა. და ბრიტანეთი ახლა? ბრიტანეთი სხვა ამბავია. ბრიტანეთი გამოჩნდა ასპარეზზე უკვე პირველი მსოფლიო ომის შემდგომ. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 1918 წლის სექტემბერ-ოქტომბერში ხდება უკვე ფაქტობრივად პირველი მსოფლიო ომის დამთავრება და უკვე ამიერკავკასიაში შემოდიან ბრიტანელები. რატომ აი ეს და აი ეს ბრიტანელები? იმიტომ 1917 წლის ბოლოს იქნა მიღებული გადაწყვეტილება, ესე იგი შეთანხმება ფრანგებსა და ბრიტანელებს შორის, რომ ისინი ერთმანეთში ინაწილებენ ყოფილი რუსეთის იმპერიის, ესე ვთქვათ, ტერიტორიებს, რომლებიც უნდა იყვნენ ოკუპირებულნი პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდგომ. საქართველოს აი იმ, ასე ვთქვათ, პირველ მთავრობაზე მინდა კითხოთ. ჩვენ ვთქვით, რომ აი რაღაცნაირად გერმანელებმა შეუწყვეს ხელი ამ ფაქტორმა, რომ რაღაც ერთეული უნდა არსებობდესო. რა იყო ამათი მთავარი მამოძრავებელი ძალა? აი რა ენერგია თუ რაღაცა მოწინავე ენერგია იყო იმ დროს, არა ეროვნული ამ სიტყვის რაღაც ჩამორჩენილი გაგებით, არამედ რაღაც მნიშვნელოვანი, რომ იურიდიულად უნდა გაფორმებულიყო, ერთეული უნდა ყოფილიყო, რომელსაც დემოკრატია დაერქმეოდა. ეს არ უნდა ყოფილიყო რაღაცა სამეფო ან რაღაც ქართლ-კახეთის აღდგენილი თუ რაღაცა ეგეთი, არამედ ეს უნდა ყოფილიყო მოწინავე ქვეყანა. მეფის რეჟიმი, რომელიც მთელი ბოლო საუკუნის განმავლობაში ფაქტობრივად კოლონიალურად ჩაგრავდა კავკასიის ხალხებს და საქართველოს, განიხილებოდა როგორც მემარჯვენე რეჟიმი. ამიტომაც უკვე ფაქტობრივად მე-19 საუკუნის 90-იანი წლებიდან ნებისმიერი პროტესტის ფორმა, რომელიც ვითარდებოდა მეფის პრობლემების წინააღმდეგ, ის იღებდა როგორც წესი მემარცხენე ელფერს, ესე იგი, და ხანდახან უკიდურესად მემარცხენე ელფერსაც კი. შესაბამისად უფრო პოპულარულები ამის გამო იყვნენ მემარცხენე პარტიები. იგივე სოციალისტ ფედერალისტთა პარტიაც კი, რომელიც იყო პირველი პარტია, რომელმაც საერთოდ წამოაყენა საქართველოს ეროვნულ ტერიტორიალური ავტონომიის იდეა რუსეთის იმპერიის ფარგლებში. ეს იმ დროს დიდი ამბავი იყო 1903 წელს, როცა ავტონომიაზე ლაპარაკის კი პრაქტიკულად ძნელი იყო. როგორ ფიქრობთ, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მერე რა იყო ის, უბრალოდ ფაქტი ვახსენოთ, რაც ამათ აუცილებლად უნდა გაეკეთებინათ და ვერ შეძლეს? უპირველეს ყოვლისა, ამიერკავკასიის რესპუბლიკებს შორის არ არსებობდა მტკიცე თანამშრომლობა. ანუ აზერბაიჯანი და საქართველო ძალიან კარგად თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან დენიკინის წინააღმდეგ. მაგრამ სომხეთი პირიქით პროდენიკინული იყო და პრორუსული იყო ტრადიციულად. მეორე მიზეზი კიდე იყო სოციალ-დემოკრატები, რომლებიც მაშინ საქართველოს სათავეში ედგნენ, ხშირად გამოდიოდნენ მაინც საკუთარი პარტიული დოქტრინით. ესე იგი, მაგალითად, რაში გამოიხეტება ეს, ესე იგი, მაგალითად, სახალხო გვარდიის დაარსებაში. ჩემი აზრით, საჭირო იყო სახალხო გვარდიის გაერთიანება უბრალო ჯართან, იმიტომ არსებობდა მოკლესემა თქვენ სახალხო გვარდია, რომელიც იყო პარტიული სამხედრო დაჯგუფება და რეგულარული არმია, რომელსაც ხელმძღვანელობდა იგივე გენერალი კვინიტაძე, არა? ხო, მე არ ვიცი, რამდენად შეძლებდნენ ისინი წითელი არმიის წინააღმდეგ გამარჯვებას თებერვლის ომების ბრძოლების დროს, მაგრამ უფრო დიდხანს მაინც გაუძლებდა. რა თქმა უნდა, აქ ერთი რამაც უნდა აღვნიშნოთ, ჩვენ რომ წითელი არმიის წინააღმდეგ თავისთავად, ესე იგი, ნუ დიდი ხნის განმავლობაში ომს საქართველოს საკუთარ რესურსებით ვერ შეძლებდა. რატომ? ხო, ჩვენ მივახვდით აი ამ თემას და ამასაც შევეხოთ უფრო დაწვრილებით. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც ფაქტობრივად 1920 წლის 27 აპრილს
მოხდა წითელი არმიის მიერ ფაქტობრივად უბრძოლველად ბაქოში შესვლა და აზერბაიჯანის ოკუპაცია. აზერბაიჯანის დაცვისთვის საჭირო იყო კასპიის ზღვის გაკონტროლება. ესე იგი, და კასპიის ზღვაზე გაკონტროლება შეეძლო მხოლოდ ინგლისელებს. და აქ ძალიან დიდი უარყოფითი როლი შეასრულა ჩერჩილმა და მისმა გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ ფელდმარშალმა ვილსონმა, ჰენრი ვილსონმა. ვილსონმა პირდაპირ თქვა, რომ მე არ მაქვს საკმარისი ძალები უშუალოდ კასპიის ზღვის და გარდა ამისა ამიერკავკასიის გასაკონტროლებლად. ამანაც იქონია ძალიან დიდი ზეგავლენა, რომ ბოლშევიკებმა დაინახეს, რომ ინგლისელებს არ აყავს საკმარისი ძალები, რათა მათ წინააღმდეგობა გაუწიონ კასპიის ზღვის დაცვაში და უშუალოდ აზერბაიჯანის დაცვაში. მას შემდეგ, რაც აზერბაიჯანში შემოვიდნენ ბოლშევიკები, უკვე წითელი არმიის საქართველოში შეჭრა ეგ დროის ამბავი იყო. ანუ შეიძლება ითქვას, რომ განწირული იყო ეს დაბრუნება. არა, მთლად განწირულიც არ იყო, მთლად განწირულიც არ იყო. აი, მე მინახია ფრანგულ არქივებში ჟორდანიას საუბარი სხვათაშორის დანიელ შევალიესთან, რომელიც იყო საფრანგეთის უმაღლესი კომისარი. თბილისში სადაც პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენ თუ გვინდა შევინარჩუნო დამოუკიდებლობა, ჩვენ უჭირდება შეიარაღება 100,000 კაცი, 100,000 კაციანი არმია, ესე იგი აღჭურვოთ და შესაბამისად ესე იგი ფერზე დავაყენოთ. მაგრამ აი რაში გამოიხატებოდა დასავლეთის ქვეყნები და საფრანგეთის უპირატესობის და შეცდომა. მათ გადაწყვეტეთ ემოქმედათ ისე, როგორც მოქმედებდნენ ჩვეულებრივი ცივილიზებული ქვეყნები. ანუ ჯერ ეღიარებინა საქართველოს დამოუკიდებლობა და მხოლოდ მაგის შემდგომ მიეწოდებინათ იარაღი. რაც მოხდა კიდევაც 1921 წლის 26 იანვარს აღიარეს საქართველოს დამოუკიდებლობა და მერე დაიწყეს უკვე ზრუნვა იარაღის მიწოდებაზე. და კრემლში, რომელიც ძალიან ისე აკვირდებოდა ამ მოვლენებს, 26 იანვარს იქნა მიღებული გადაწყვეტილება საქართველოში ინტერვენციის შესახებ. ანუ ბოლშევიკებმა დაასწრეს ელემენტარულად, დასავლეთის ქვეყნებსა და ქართველს და პირველმა დაარტყეს მაშინ, როცა ჯერ კიდევ იარაღი მიწოდებული არ იყო. მე სულ მაინტერესებდა, რატო არანაირად არ ჩანს ამერიკის შეერთებული შტატები, არც აღიარების, არც არაფრის მხრივ ამ საქმეში. მოგეხსენებათ, ამერიკის პრეზიდენტი იყო ვუდრო ვილსონი, ძალიან ცნობილი პიროვნება, რომელმაც ფაქტობრივად შეძლო თავისი სახელგანთქმული 14 პუნქტების ჩამოყალიბება. ამ 14 პუნქტებში ეს იყო პირობა, რომლის მიხედვითაც მოხდებოდა, უნდა მოხდარიყო გერმანიის კაპიტულაცია და რა პრინციპებზეც მოხდებოდა ახალი სახელმწიფოების აღიარება. აი, სხვათაშორის ერთა უფლება თვითგამორკვევაზე სწორედ მაგ 14 პუნქტში იყო შეტანილი. პარადოქსია, ამდენად რატო არ მოგეხსენება, თქვენ მთავარი პრობლემა იყო ამერიკის სენატი. იმით რომ ამ დროს ეს იყო იმდანად რევოლუციური და იმდანად ნოვატორული იდეა, რომელიც ამერიკულმა სენატმა ვერ მიიღო და შესაბამისად არმის და საშუალება პრეზიდენტ ვილსონს რომ განეხორციელებინა ეს ინიციატივები უშუალოდ კავკასიაში.